ხალხო და გემოვნებით მომდევნო ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვითამაშებთ კალათბურთის ვარჯიშს და ეს იქნება ჩვენი ბოლო კალათბურთის თამაში. ანუ ამაზე მეც აღარ გადავიღებ, რადგან ანუ ლაიქები ნახვები არ აგროვებს მეც ნახვს. ლაიქები ვაფშე არ აქვს. გამომწერებიც არ მემატება. აი ამას რო ვიღებთ ალბათ მაგიტო. და ანუ რა ვქნა ახლა, რა გავაკეთო? ვილა ვიღებ აი ამას აქ გამოდის. ამიტომაც ეს იქნება ბოლო ვიდეო, აი ამაზე გადავიღებ ბოლო ჯერ და რა თქმა უნდა ჩაიკეტა. და ასევე არ დაგატყობდით დალაიქება, არ ხეს გამოწერა და ზარის გააქტიურება, მაგრამ ამ ვიდეოს მე მაინც არ გადავიღებ. არავინ არ ალაიქებთ. ვინც უყურებს, ვაფშე არ, ანუ როგორ გითხრათ? როგორ ვთქვა ეგრე არ ვიცი, მაგრამ ანუ ას დააპაუზებს, გათიშავს რა. შევა, ნახევრად უყურებს, გათიშავს. შევა, ნახევრად უყურებს, გათიშავს. აი ეგერეთ რადგან არის, აღარ ვდებ არის, რატომაც არავინ არ უყურებს რა. პირველ ნაწილს ქონდა რაღაც ლაიქები, ნახვები, მეორე ნაწილს, მესამეს ნახევრად, მეოთხეს, ანუ რაღაც ცოტა რა და დანარჩენს აღარ აქვს. ამიტომაც ეს არის ბოლო ნაწილი და აუცილებლად არ გამოტოვოთ აი ეს ბოლო ნაწილი. მაგრამ ეს თუ დააგროვებთ მეტ ნახვებს, შეიძლება გადავიღო რა. მაგრამ არ მგონია რომ დააგროვოს ამან მეტი ნახვები, ან ლაიქები, ან გამომწერები მომიტანოს ამ ვიდეომ. მაგრამ კარგი, არ მგონია, მამიც არ მგონია. რადგან შეუძლებელია და რა დამიგდო ფეთები და 25-იანი, მოდი წავშალოთ. ეს ყველა. აი ესე, ეს დავდოთ პამ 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 და ესეც 30-იანი პამ. აღარ შემიძლია მეტი, კაი იყოს ეგრე. კარგი, ესეც დავამატოთ ფული და ერთი კ, მაგრამ მეტი რაც შემინდა არის 100% ხო არ გადაო. ეს არის უკვე ჩემი 1 მილიონის ზალა. ეს არის 1 მილიონის ზალა. ბუმ. და დღეს ამ ვიდეოში უნდა გადავიდეთ აი აქ. აი ამ ლურჯზე. ბოლომდე ვერ ჩავხურავ, რადგან არ მოგწონთ ეს ვიდეო და ბოლოში ვერ გავალ. ამიტომაც არ ჩავხურავ, ნიჩუნია. ყველა ვიღებ ვიდეოებს და ყველას ჯობია არ გადავალ. მე ამაზე ვიდეოები, რადგან არ აგროვებს. კარგი, მალე ხუთიც გვექნება და всё მგონი. всё და გადავედით და აა 1 და 50, 1 მილიონი და 50 ჭირდება. სანამ ავაგროვებ, ან ვერ ავაგროვებ ამას 98, not bad. ძალიან ცოტა ის მაქვს ლაფსი. მაგალითად 46 ხო, 50 ლაფსს უნდა გადავუწეთ ამ ვიდეოში. კარგი, შოპი სამი, bad. დავატრიალოთ სამი ცალი სპინი. ეს ერთი, 30, კაი, არა უშავს. მეორე. აუ, ჩემი რა მიდევს მესამე. მეტი ცოტა, აუ, კაი. კაი, არ მინდა. So ამას უფასში უკვე ეს 50 დაიწერება, ხო? მიდი ვიცი და მიდი. ბანძობა ვიცოდია. დაიწერება რა, ხო? მითხარი რომ დაიწერება 50. მითხარი რომ დაიწერება 50. ხო, დაიწერე. 50 დაიწერე. 56. კაი, კიდე ცოტა უნდა ვივარჯიშოთ. კიდევ 10% უნდა მოვიმატოთ ალბათ. კარგი. ფეთებში რა ხდება? ესეთი განსაკუთრებული არაფერი. მოდი ასე ეს ვქნათ. და ესე ვქნათ. ესე ვქნათ. ესე გავაბრმავთ და 15 ყოფა. ახლა გავისრულოთ. მიდი 50 რა. რა წერია 50, 98. 98-ით ვისრულე. 50 დაწერე. ჩემი პირველი 50. Yes, ჩემი პირველი 50 დაიწერა. ეს ყველაზე მაგარი ბურთი, მაგრამ არ მეყინა? თურმე რატო არ ისრის 50 არა ის კიდე. ახლა ვნახოთ. 51 იქნებოდა. 51. უა! წინაზე რა მეყინა? წინაზე ბურთი რა მეყინა? წინაზე ბურთად რა მეყინა? მოცა მოვიცან. რაღაც მაინტერესებს. ახლა თუ 51 დაიწერება, ის ბურთი ჯობია ყველას. What? ანუ რა გამოდის 80 წინა ბურთზე დავწერე მე 80 რაღაც ხო? რაღაც 50 მაშინ. არა. მაგრამ ეს ბურთი უფრო კაია. მაგრამ არა. ეს დაიწერა 20-ის რაღაც ლურჯზე და ის დაიწერა 25-ის აი ამაზე სადღაც რა. აი ასამის ფერის. ამიტომაც ეს ბურთი ჯობია ყველას. ნარუტოს ბურთი. როგორ ნარუტოს ბურთი. კიდე ვივარჯიშოთ. ორი დავწეროს ბარი, ორი. ხო, ლაპარაკი ვაშე დამავიწყდა და პროსტა ვილოდები აი ბოდიშით, მაგრამ პირველ ადგილზე შემიძლია გავიდე ჩქაროს გარ ვინმე არის დღეს. ვინმე არა, ვინმე არა, ვინმე არა, ვინმე არა, ვინმე არა, კაი, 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 ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. ჩქარა ისევ. 100%. აუ, არა, კაი, მეორეზე მაინც მეორეზე მაინც გავალ. ბუ, მეორეზე ვარ. 1 მილიონი და 6 მაქვს, ვინ უნდა გამასწოროს? კაი, კიდე ვივარჯიშოთ ცოტა. ბამ, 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 პირდაპირ. ეს ექვს წუთში მაგ არ მატყობს, ექვსი წუთი ბევრია. 1 მილიონ 1100 შემიძლია ვიყიდო ხო? კაი, ფერთს ვიყიდი. აუ, ამაზე უნდა ვივარჯიშო. მოდის მივაწევ. ოე, სანამ ავქაჩა. ეს არ მინდა ეს. ერთი. არა, ეს დამავწერ. ბუმ. ერთი, რამე კაი რამე, აუ, ჩემი რა. და პირველ მივხედავ. აუ, რა დებილობა მოხდა. კარგი, აუ, შემხვედრა მეტი. ეს რა არის? ვიცი რა მოხდა? არაფერი არ. კარგი. მოდით, აქ დავამთავროთ ეს ვიდეო, აი ერთხელაც გავისრი. 99 ერთხელაც გავისრი. ჩამოვარდება ბარემ ეს ბურთი. 50 X-ზე გაჩერდება. 55. და მოკლედ აქ მოვრჩეთ ეს ვიდეო. ანუ ბოლო არის, ბოლო ნაწილი, მეც აღარ გადავიღებ, რადგან ნახვას ვერ აგროვებთ, მე გითხარით უკვე და მოდით აქ მოვრჩეთ ეს ვიდეო და ნახვამდი. ეს არ დაგავიწყდეს ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა როგორც ყოველთვის. ნახვამდის.